ochrit, tușit, acvarelit, zetis, saghebavebit da shereuli tehnikit shekmnili, portretebi, urbanuli peizajebi da abstrakciebi. Aseti mravelperovani da mravelmkhrivia, akhalgazrda mkhatris Georgi Beriashvilis shemokmedeba. Sakhelovnebo tsreebshi mis shesadzleblobebse da unikalurobaze saubari jer kidev mashin daiqes, rotsa Georgi sul ragats 15 tslis iqo. Ეს იყო 2013 წელს და მისი გამოფენა შედგა ეროვნულ ბიბლიოთეკაში. Წარმოდგენილი ჰქონდა გრაფიკები და მინდა გითხრათ რომ ამ გრაფიკებმა გააოცა მაყურებელი თავისი სირთულით, კომპოზიციის დატვირთულობით და მაშინვე დაიდო პროგნოზი რომ გიორგი ბერიაშვილს სავარაუდოდ ექნებოდა როგორც მხატვარს კარგი მომავალი. Amjera duca სამხატვრო აკადემიის სტუდენტი და პროფესიულ გამოცდილება მიღებული. Ბოლო წლების ნამუშევრებით წარდგა დამთვალიერებლის წინაშე. Art galeriaში 4 წლის განმავლობაში შექმნილ ნამუშევრებს მოუყარეს თავი. Მრავალფეროვან ექსპოზიციას შორის განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს ავტოპორტრეტების გრაფიკული სერია. Ეს პორტრეტები, ნუ ერთი სიტყვით, ერთი ნახვით გავს ძალიან ავტორს, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის თავის საკუთარი ძიება დროში, ანუ სხვადასხვა თითქოს საუკუნის პერსონაჟები, ერთი და იგივე სახით, ოღონდ სხვადასხვა გამომეტყველებით, რომლიდანაც სხვადასხვა დრო გველაპარაკება. Სხვადასხვა პერიოდის სხვადასხვა ხასიათში დანახული ჩემი საკუთარი თავი, რომელიც რა თქმა უნდა წინასწარ ესე არ მქონდა განსაზღვრული, რომ აი დავუშვათ ეს ამას მოუ გეთი ანიმას, მაგრამ არის ასე ვთქვათ ასახავს რეალურ იმ ჩემ თავს რომ პერიოდშიც მაქვს ეს პორტრეტები შექმნილი. Მართალია გიორგი მწლების წინ ხელოვნებათმცოდნეებს გრაფიკული ნამუშევრებით დაამახსოვრა თავი, თუმცა აკადემიაში სწავლის დაწყების შემდეგ აქტიურად მუშაობს ფერწერაშიც. ფერწერულ სერიებს შორის კი ურბანულ პეიზაჟებს უნდა შევჩერდეთ: პარიზი, ვენეცია, მილანი და თბილისი. ყველა მათგანი ავტორის განსაკუთრებულ მოგონებებს ასახავს. არქიტექტურის ფაკულტეტზე სწავლამ კი ამ მიმართულებას მნიშვნელოვანი კვალი დააჩნია. Ჩემთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდი საფრთხეა დატოვა დღემდე იმ თუნდაც იმ ქალაქებმა იმ დიდმა ასე ვთქვათ ხელოვნების ცენტრებმა მუზეუმებმა დღემდე აქვს საფრთხეა ჩემზე დატოვებული და რა თქმა უნდა ეს არის რაღაც ულევი ინსპირაცია მხატვრისთვის. Რა თქმა უნდა ყოველას გვაქვს მეხსიერებაში რაღაც ქალაქი მოგზაურობა, მაგრამ ისე სწორად პოულობს რა კურსი აუცილებლად შეატყობთ რომ მას არქიტექტურული ხედვა აქვს. Da, stolet magitom are mosatoni, ama este tu iscadrebi, schoada schoakala kebis. Sarkeshi are klili mhaturis emocije bida mogonebebi galeria iartshi, or octombram de ikneba gamopenili. Tak ida vertel mi etse madam tvali rebel sashualeba tvali mi adevnos im ahal gazerda mhaturis shemokmedebit karmitarebas romlis did momavalsats tanamedrove kartveli mhaturebi kritikosebi da galeristebi jer kidev 2013 წლიდან წინასწარ მეტყველებდნენ. Დიდი მადლობა თეკვაკულაძეს იმისთვის რომ გიორგი ბერიაშვილი კიდევ ერთხელ გაგვაცნო, ასე უთმან წავიდეთ ამ გამოფენაზე ჩემი აზრით. Ვი აროთ კიდე სულ. Ამ ხატვარს ნამდვილად ძალიან დიდი მომავალი აქვს და ეს მხოლოდ ჩემი სიტყვები არ არის, ასე უწინასწარმეტყველებენ მას. Კარგი